COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციები ბინების, აპარტამენტების გამქირავებელთათვის. რეკომენდებულია პრევენციული ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის თვალსაჩინო ადგილას განთავსება, სტუმრის მიერ გამოყენებული ჰიგიენური ნარჩენებისთვის დახურული კონტეინერის გამოყოფა, რომელშიც ჩაფენილი იქნება ერთჯერადი პლასტიკური პაკეტი, სტუმრის გასვლის შემდგომი პროცედურის დაცვა, დეზინფექცია, 4 საათიანი განიავება, დალაგება დასუფთავება, დალაგების დროს პერსონალური დაცვის საშუალებების გამოყენება, დალაგების დაწყების წინ და დასრულების შემდეგ ხელების დაბანა საპნითა და წყლით 20 წამის განმავლობაში ან 70%-იანი ალკოჰოლის შემცველი ჰიგიენური საშუალებების გამოყენება. ხელების დაბანა საპნითა და წყლით არის უპირატესი. ხშირად შეხებადი ზედაპირებისა და დაბინძურებადი სივრცეების პერიოდული დასუფთავება დეზინფექცია. რბილი ავეჯისა და იატაკის წმენდა სპეციალური საწმენდი საშუალებებით. ყოველი ხმარების შემდეგ მტვერსასრუტის გასუფთავება სადეზინფექციო საშუალებებით. გამოყენებული თეთრეულისა და პირსახოცების შეგროვება სპეციალურად ამ მიზნისთვის განკუთვნილ ტომარაში. მათი იატაკზე მოგროვება, დაბერტყვა, შეფუთვის გარეშე ტრანსპორტირება რისკის შემცველია. თეთრეულის რეცხვა არანაკლებ 60 გრადუსი ცელსიუსი ტემპერატურის წყლით და სათანადო სარეცხი საშუალებების კომბინაციით. მტვრისა და მიკროორგანიზმების ჰაერში ან სუფთა ზედაპირებზე მოხვედრის გამოსარიცხად, მშრალი დაგვის და მტვრის გადაწმენდის ნაცვლად უმჯობესია სველი წესით დასუფთავება დეზინფექცია. სასურველია სტუმრის მიღების და გასვლის დისტანციური სისტემის დანერგვა. COVID-19-თან დაკავშირებული რეკომენდაციები ბინის, აპარტამენტის გამქირავებელთათვის საერთაშორისო სტანდარტების გათვალისწინებით ჯანდაცვის სამინისტროსა და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მიერ მომზადდა. საქართველოს მთავრობა. დაიცავი საკუთარი თავი და გარშემომყოფები.